დაახლოებით თითქმის 2 წლის წინ გავიცანით მე და თათიამ ერთმანეთი. მაგრამ ხო, გავიცანეთ ერთ-ერთ ფარმაცევტული კომპანიის ივენთზე, მაგრამ აი გავიცანით და ძალიან ჩვეულებრივი კომუნიკაცია შედგა რა, მისი მეგობრები იყვნენ, მე ჩემი მეგობრები იყვნენ. მერე კიდევ ერთ ივენთზე შევხვდით. მერე ხო იცი ეს სოცქსელებში დამატება, მერე იქ მიწერა მოწერა, ესე ავყევით და მოვედით დღემდე. არაჩვეულებრივია. კი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ძალიან კარგი ადამიანი, სწორი ღირებულებებით. რაც ჩემთვის, რა თქმა უნდა, დღეს განსაკუთრებულად ძალიან მნიშვნელოვანია, მისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. და რაღაცნაირად ძალიან მოგვეწონა ერთმანეთი. თან პატარები აღარ ვართ, ხო, ხო იცი რაღაცა პატარა ასაკში უფრო სხვანაირად იღებ რაღაც გადაწყვეტილებებს, ალბათ უფრო რაღაცა ემოციაზე. ხო, ემოციას ექვემდებარება შენი რაღაც გადაწყვეტილებები და ჩვენ შემთხვევაში იყო ემოციაც და იყო ძალიან ისეთი გააზრებული ნაბიჯიც, რომ ჩვენ გაგვეგრძელებინა ერთად ცხოვრება და მერე უცებ ჩვენ ცხოვრებაში აღმოჩნდა პატარა კესანე, რომელმაც თავ დაყირა დააყენა ყველაფერი, ოღონდ აი ამ სიტყვის ყველაზე პოზიტიური აღქმით რა, იმიტომ რომ მე ვერც აგიხსნი ეს რა შეგრძნება.